ჯრები რამე რომ მთავარი გულში ვის როგორ წამს აი ასე ეს ყველაზე მთავარია ეკლესიაში ციარული ეს მთავრესი ალბათ სული და კულტი ვისაც უნდა ეს ყველა ეკლესიაში დადის და ეს ქუჩაში რო ჯვარზე რაღაც გადავისახო პირ ჯვარი და რაღაც ეს ხალხის თვალწინ არ კეთდება რწმენა კეთდება გულში ჩუმად და ეს ბიბლიაში წერია და ყველა ვისაც წაკითხულია გიცის რომ სადაც გაივლით ალბათ ნახავთ არის ფორმების მიხედვით ჯვრები და ყველგან ეს რა ვიცი ვისაც ხელი მიეწვდება და შეუძლია შეაგროვოს კულიათო რამით აკეთებენ არ ვიცი ცდილობენ რომ ეს ყველგან გააკეთონ და რატომ არის ეს არ ვიცი ჯვარი არის იმისთვის რომ თაყვანისცემ მაგას როგორც იესო გვირჩევს არა თუ ისე რომ ქუჩაში და რაღაც და რაღაც და ამტკიცო მე ამის მომხრე არა ვარ ამით თვითონ ცდილობენ ახალგაზრდები და თავის იმათ მოიქციონ რაღაც კურატების ცენტრში მაგრამ ამით უფრო რაღაცნაირი გახდა ხალხი ვითომდეც თაყვანისცემენ ჯვარს და რაღაც მაგრამ ეს კოჩი რაც არის რაც ხდება მართლაც არის საჭირო იმიტომ რომ ჩვენ ხო ძალიან დიდი ხის კულტურა გვაქვს როგორც მე ვიცი ხა დიდად არ ვერ ყოვი მასე გიცხად მაგრამ როგორც მე ვიცი მართლა უდიდესი კულტურის ქალაქია ფოთი და ძალიან მე მაგათაც რო შენდება ჩვენი ახალი ტაძარი ჩვენი სიმბოლოსი ჩვენი ყველაზე უკეთესი ნათელ თვალსაჩინო მაგალითია მე მგონი ამ ყველაფრისთვის რო კიდევ და უფრო მეტი ეკლესიები და ტაძრები აშენდეს, აუცილებლად საჭიროა ის შესაწირები, რაც არის. მე მაგათაც ბევრ ადგილას ვინახავს, რომ დგას ეს შესაწირები და დავითქებაში არ ჩამოგდოთ, მაგრამ ბევრჯერ ჩამიგდია ხურდები, რაც ჰქონდა თანხა გარკვეული და მე მგონი ძალიან კარგია, რომ ესე ხდება, იმიტომ რომ აუცილებლად საჭიროა. ყველა ქუჩასა და იმაზე მაინც და მაინც არ არის სასურველი, მაგრამ ისე მომხრე ვარ, რომ იყოს საჭირო, მაგრამ ყოველ ნაბიჯზე და ყოველ ქუჩასთან მე მგონი არ იქნება მიღებული. ჩვეულებრივი და არა ამე ჩვეულებრივი მომენტი არაფერი არ ამაში გასაკვირი, მე მგონი, რა ვიცი. რაც უფრო ახლოს იქნებით უფალთან, ჩემის აზრით მით უფრო შველა იქნება ამ ქვეყნის. შველა არის უფლის სიყვარულში და უფალთან სიახლოვეში და რა ვიცი, ამაში ცუდს ვერ ხედავ, ვერაფერს რომ შეწირულება არავინ არაფერს არავის არ თხოვს, რომ გამე ძალით ვინმე ესაც კეთილნებაზე თუ კი ადამიანი გამოიჩენს კეთილნებას და შეწირავს შესაძლოა გარკვეულ თანხას ამაში ცუდს ვერაფერს ვერ ხედავ კიდევ ერთხელ გავამატებ რომ უფლის საქმეს კეთებაზე უკეთესია ამ ქვეყანაზე ჩემისთვის და რაფერი არა ვიცი